მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულმა უწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. Talibani მთავრობის ყველა თანამშრომლისგან მოითხოვს, ატარონ წვერი და დაიცვან ჩაცმულობის წესი, სხვა შემთხვევაში სამსახურიდან გათავისუფლების რისკი არსებობს. ინფორმაცია ამის შესახებ სააგენტო როიტერს სამა ინფორმირებულმა წყარო მიაწოდა. წყაროს ინფორმაციით სათნოების პროპაგანდისა და მანკიერების პრევენციის სამინისტროს წარმომადგენლები სამთავრობო უწყებების შესასრულებს უკვე აკონტროლებენ, რათა დარწმუნდნენ, რომ დადგენილ წესებს ყველა თანამშრომელი იცავს. Talibani-ის მთავრობაში დასაქმეულებს განუცხადეს, რომ ამ წესის დარღვევის შემთხვევაში ოფისებში შესვლას ვერ შეძლებენ ან სამსახურიდან გათავისუფლდება. Საკითხთან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებს საზოგადოებრივი მორალის სამინისტროს სპიკერი. Გასულ კვირას Talibanმა მამაკაცების გარეშე ქალებს ფრენა აუკრძალა. Გარდა ამისა, დაპირისპირების მიუხედავად არ გახსნილა ქალთა სკოლები. Გარდა ამისა, ქალებისა და მამაკაცებისთვის განისაზღვრა დროები, როცა მათ შეუძლიათ საზოგადოებრივ პარკებში შევიდნენ. Ამისათვის Talibanმა ქალებს კვირაში 3 დღე მისცა, დანარჩენი 4 დღე კი მათ შორის შაბათკვირა მამაკაცებს. Ახალი წესდებით პარკში შესვლა დაქორწინებულ წყვილებს და ოჯახებსაც კი არ შეუძლიათ. Ავღანეთის მთავრობამ კერძო ტელემა უწყო აუგრძალა ამერიკის ხმისა და BBC-ის საინფორმაციო გამოშვების ეთერში გაშვება. Ეს ერთ-ერთი ბოლო ნაბიჯია სიტყვის თავისუფლების შევიწროებისკენ მიმართული შეზღუდვების მთელ ციკლში, რომელიც თალიბების ისლამისტურმა მთავრობამ აგვისტოში ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დაუწესა ავღანურ მედიას. მომხდარი ამერიკის ხმა მაშინვე დაგმო: თხოვთ თალიბანს კიდევ ერთხელ გადახედოს ამ შემაშფოთებელ და სამწუხარო გადაწყვეტილებას, განაცხადა კვირას ამერიკის ხმის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა იოლანდა ლოპესმა. მისი თქმით, ჩინაარსობრივი შეზღუდვები, რომელთა დაწესებასაც Talibani ცდილობს, უშუალოდ ეწინააღმდეგებას სიტყვის თავისუფლებას, რასაც ავღანეთის ხალხი იმსახურებს. Ამ შეზღუდვების მიუხედავად იოლანდა ლოპესი ამბობს, რომ ამერიკის ხმა ავღანეთის ენებზე მაუწყებლობას არ შეწყვეტს. Გადაცემების მომზადება გაგრძელდება და ისინი ტელერადიო ინტერნეტით გავრცელდება ავღანეთისთვის განკუთვნილ ვებგვერდებზე, ისევე როგორც სოციალური მედიის გვერდებზე. ამერიკული მაუწყებელი, რომელიც შეერთებული შტატების კონგრესის მიერ ფინანსდება, ავღანეთისთვის 9:30-იანი ახალი ამბების გამოშვებას ავღანეთის ორ მთავარ ენაზე ამზადებს: პაშტუზე და დარიზე. ამერიკის ხმის საინფორმაციო გამოშვებას ავღანელი პარტნიორები ტოლონიუსის და შაშმად ტივის ეთერში კვირაში 5 ჯერ უშვებენ. Ქალაქი მარიუპოლი რუსული არმიის მთავარ სამიზნედ რჩება. Ქალაქში მთელი დღის განმავლობაში ისმოდა აფეთქებებისა და სროლის ხმა. Მთავრობა ამბობს, რომ მარიუპოლის 80% სრულად განადგურებულია. აქ აღარაფერი დარჩა, ამბობენ ადგილობრივები. Არაფერი აღარ დამრჩა, ახლა აბაზანაში ვცხოვრობ, სადაც ღუმელი მაქვს, ესაა და ეს. სახურავიც კი აღარ აქვს სახლს. ჩვენი ნივთების გადარჩენას ვცდილობ, ისედაც ყველაფერი განადგურებულია. Მე ფეხსაცმელების საწარმოში ვმუშაობდი, 37 წელი გავატარე იქ. Ახლა აღარაფერია მათ შორის სახელოსნოც. Შვენიერი ცხოვრება ჰქონდა, უბრალოდ მშვენიერი. დიდი პენსიები, ბავშვები მუშაობდნენ. ორივე სიძეც მუშაობდა მარიუპოლის მეტალურგიულ ქარხანაში. ახლა აღარაფერი აღარ გვაქვს, უსახლკაროდ დავრჩით, უბრალოდ უსახლკაროდ. ყველაფერი დანგრეულია, წასასვლელიც აღარსად არის. ნახეთ ჩვენი საკვები, რაც დაგვრჩა. 8 კაცი ვართ, 2 შეკვრა კარტოფილი და 1 შეკვრა ხახვი გვაქვს. გუშინ შემთხვევით ჩემმა ქმარმა ჰუმანიტარული დახმარება აიღო. ვიღაცამ გაყინული თევზის საწყობი გახსნა. ჩემმა ქმარმა 8 თევზის ნაჭრის წამოღება შეძლო. ამით წვნიანს მოვამზადებთ 4 დღის განმავლობაში 8 ადამიანისთვის. საჭმელი საერთოდ აღარ არის. სოფლიო სასურსათო პროგრამის ინფორმაციით კი უკრაინაში ყოველდღურად მცირდება საკვების მარაგი და მოსახლეობა სულ უფრო უჭირს მიიღოს საჭირო პროდუქტები. ორგანიზაციის შეფასებით საკვების მარაგი ქვეყანაში უკიდურესად დაბალ ნიშნულზეა დასული. განსაკუთრებით რთული ვითარება ამ მხრივ ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილშია. 44 მილიონიანი ქვეყნის 45% საკვებთან დაკავშირებული პრობლემები აქვთ. განმარტავს ორგანიზაცია. დღეს უკრაინაში 5 ადამიანიდან 1 უკვე იყენებს საკვების და ძოლების ზოგიერთ სტრატეგიას. ადამიანები ამცირებენ საკვების პორციებს, საკვების რაოდენობას. მოზარდები კი საკუთარი თავის ხარჯზე კვებავენ ბავშვებს, ამბობს ორგანიზაციის სპიკერი ტომსონ ფირი. იუნისეფის შეფასებით ამ დროისთვის უკრაინაში 4 მილიონზე მეტი ბავშვი იძულებით გადაადგილებული პირია, რაც ქვეყანაში ბავშვთა სრული რაოდენობის 9-ზე მეტია. უკრაინაში დაბომბილია სახლები, სამოქალაქო ინფრასტრუქტურა, აეროპორტები და ხიდები. სოფლიო სასურსათო პროგრამა მასში განმარტავენ, რომ უკრაინაში სუპერმარკეტები ცარიელია, საწყობების მარაგი აღარ მოიძებნება. ორგანიზაციის შეფასებით ყველაზე რთული ვითარება ქვეყნის აღმოსავლეთ ნაწილშია. ქალაქ მარიუპოლში, სადაც ჰუმანიტარული დახმარების შეტანას რუსი სამხედროები აპკოლებენ, ქალაქის 80% კი სრულად განადგურებულია, ამბობს ადგილობრივი ხელისუფლება.
I think personally it's a revenge. Პირადად მე ვფიქრობ, რომ რუსეთის ქმედებები მარიუპოლში შურის ძიებაა. პუტინს ნამდვილად სურს აჩვენოს, რომ შეუძლია დაიბრუნოს ის, რაც გონია, რომ მას ეკუთვნის. Машинაც კი თუ რუსები დაიკავებენ ქალაქს და დააყენებენ მარიონეტ ლიდერს, ქალაქის მერს მათ მოუწევთ გაუმკლავდნენ წინააღმდეგობას. ამიტომ ქალაქი უარს ამბობს კაპიტულაციაზე. მარიუპოლი 2015 წელს აზოვის ბატალიონმა გაათავისუფლა და მათ ბრძოლების წარმოების ძალიან დიდი და კარგი გამოცდილება აქვთ. შეერთებული შტატების საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაციამ COVID-19-ის მეორე გამაძლიერებელი დოზა, ეგრეთ წოდებული ბუსტერი დაამტკიცა. საუბარია მხოლოდ ორი კომპანიის, Moderna-ს ან Pfizer Biotech-ის ვაქცინების რიგით მეოთხე დოზაზე. მეორე ბუსტერ დოზა ნებადართული იქნება ნებისმიერი 50 წლის და ზევით ასაკობრივი ჯგუფის წარმომადგენლებისთვის და ასევე 12 წელს ზევით მოსახლეობისთვის, ვისაც სხვადასხვა მიზეზების გამო სუსტი იმუნიტეტი აქვს. ახალი აცრა შესაძლებელი იქნება ბოლო ვაქცინიდან 4 თვის გასვლის შემდეგ. უკანასკნელ პერიოდში კორონავირუსის შემთხვევების ზრდა გლობალურად უმეტესად ომიკრონის ქვევარიანტ BA2-ის გავრცელების ხარჯზე ხდება. ჯანდაცვის ამერიკელი სპეციალისტების აზრით, დამატებითი გამაძლიერებელი დოზა ადამიანებს COVID-19-ის მწვავე ფორმებისგან და ჰოსპიტალიზაციისგან უკეთიცავს. ისრაელში კვირას გამოქვეყნებული კვლევის მიხედვით, Pfizer-ის მეორე ბუსტერ დოზით აცრილ მოხუცებში COVID-19-ის სიკვდილობის მაჩვენებელი 78%-ით ნაკლებია, ვიდრე მარტო ერთი ბუსტერ დოზით აცრილებში. 40-დღიან კვლევაში 60-დან 100 წლამდე ასაკის 9 მილიონზე მეტი ადამიანი მონაწილეობდა. დღეისათვის სულ ეს იყო თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი გადაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერს შეგიძლიათ. თვალი ადონეთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე www.amerikisma.com, ასევე წვეთ ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებს. მადლობა რომ გუყურებთ. დროებით.